მოგესალმებით. დღეს 14 მაისია, უყურებთ კურიერს. 9 საათზე ახალ ამბებს მარი გაგოცირძე გაგაცნობთ. Europa და ევრაზიის საკითხებში ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწე თბილისშია ჯეიმს ობრაიანი შეხვედრებს დღეიდან იწყებს. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად დაგეგმილია შეხვედრები მთავრობის წარმომადგენლებთან, სამოქალაქო საზოგადოებასა და კერძო სექტორთან. განხილვის თემა საქართველოში მიმდინარე პროცესები იქნება. ოპოზიცია მაღალი რანგის ამერიკელი დიპლომატისგან კონკრეტულ გზავნილებს ელოდება და ამბობს, რომ მთავარი მოთხოვნა კანონ პროექტის უკან გაწევა უნდა იყოს. თავად ჯეიმს ობრაიანმა საკუთარი პოზიცია თბილისში ჩამოსვლამდე ორი დღით ადრე სოციალურ ქსელში დააფიქსირა და განაცხადა, რომ შტატები გმობს იმ ადამიანებზე ძალადობასა და დაშინებას, რომლებიც ეწინააღმდეგებიან კრემლის მიერ შთაგონებულ საქართველოში ინიცირებულ კანონპროექტს. ჯეიმს ობრაიანთან შინაარსობრივი დისკუსიისთვის ემზადება სახელისუფლებო გუნდი. ის ვიზიტი, რომელსაც სანქციების კოორდინატორი ბატონი ობრაიანი მოახდენს საქართველოში, მოემსახურება აი ამ დიალოგის შესაძლებლობას იმისთვის, რომ რათა კიდევ ერთხელ აუხსნა ქართული უცნების წარმომადგენლებს, თუ რამდენიმე შედეგები მოყვება როგორც საქართველოსთვის ამ კანონის მიღება სტრატეგიული პარტნიორების გადახედვის კუთხით, მათ შორის საბიუჯეტო და ფინანსების კუთხით, თუ მათ შორის შესაძლო სანქციების კუთხით. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს დიალოგი შედგეს. სავარაუდოდ ახლა ის ჩამოსულია იმისთვის, რომ რაღაცნაირად მოსინჯოს რა მოლაპარაკების შესაძლებლობა დარჩენილ ქართულ ცნებასთან. ალბათ იცით, რომ ოფიციალურ დონეზე ისინი მხოლოდ შეფასებებს აკეთებენ ჯერ, მაგრამ კონკრეტულზე არ გადასულან საქმეზე, ასე ვთქვათ, თუ ამ კანონის მიღების და დასავლეთთან ბრძოლის შემდეგ რა რეაქცია ექნება მათ. და ალბათ ჯერჯერობით ეს ჩამოსვლაც სავარაუდოდ არის მოლაპარაკებს კიდევ ერთი მცდელობა. როდესაც ჩვენ საუბრობთ ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს დაახლოებაზე, ცხადია, ამ მხრივ მთავარი კარნახებელი თვის წესრიგისა არის ჩვენი საზოგადოება და მთავარი საჭიროება, რაც ჩვენ საზოგადოებას ადარდებს და უნდა ამ მიმართულებით, არის სამი საკითხი. ეს არის პირდაპირი ფრენები, სავიზო პროცედურების შემსუბუქება, ან საერთოდ მოხსნა და სავაჭრო ურთიერთობების ახალ ეტაპზე გადასვლა, ანუ ურთიერთ შეთანხმების გაფორმება. ეს არის მნიშვნელოვანი საკითხები, რაც ჩვენს პარტნიორულ ურთიერთობებში არის ჩვენი საზოგადოების ინტერესი. ვერავინ ვერ გადაადგმევინებს ბიძინა ივანიშვილ სახელმწიფო საწინააღმდეგო ნაბიჯებს ვერავითარი შანტაჟის და მუქარის პირობებში, აცხადებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. მთავრობის მეთაურმა სახელმწიფო მდივნის თანაშემწის ჯეიმს ობრაიანის საქართველოში ვიზიტთან დაკავშირებით ისაუბრა და აღნიშნა, რომ ბიძინა ივანიშვილის მიმართ იყო თხოვნა შეხვედრაზე, რაზეც ივანიშვილმა უარი განაცხადა. პრემიერ-მინისტრის განმარტებით, როგორც კი დასრულდება შანტაჟი და დე-ფაქტო სანქციები, მაშინ ნებისმიერი შეხვედრა შეიძლება შედგეს. ბიძინა ივანიშვილს არ აინტერესებს ეს საკითხი, გამთინე ერთა, რომ მიიჩნევს ამ საკითხს არასერიოზულად, ეს შემიძლია გითხრათ. რაც შეეხება კონკრეტულად ობრაიანის ვიზიტს, მე შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ იყო ბიძინა ივანიშვილის მიმართ თხოვნა შეხვედრასთან დაკავშირებით, რაზეც ბიძინა ივანიშვილმა უარი თუ პასუხა, ამას ჰქონდა თავისი ახსნა და განმარტება. გარდა ამისა, მინდა გითხრათ ასევე, რომ იყო გასული თვეების განმავლობაში შემთხვევები, როდესაც სხვა უცხოელ დიპლომატებს და პოლიტიკოსებსაც უთხრა უარი ბიძინა ივანიშვილმა შეხვედრასთან დაკავშირებით. ამაზე მე მაქვს ინფორმაცია გამომდინარე იქიდან, რომ მე მიწევდა ხოლმე გარკვეული საკითხების შეთანხმება, მე მთხოვდნენ ხოლმე ამ საკითხების შეთანხმებას. ყველა შემთხვევაში უარის მიზეზი იყო ერთი და იგივე. ბიძინა ივანიშვილი აცხადებდა იმას, რომ ის ისედაც არის დე-ფაქტო სანქციების ქვეშ. მას აქვს გაყენული 2 მილიარდი დოლარი, რომელიც მან დასავლეთს რეალურად მიანდო. ეს თანხა საბოლოო ჯამში დასავლეთს მიანდო, მაგრამ აღმოჩნდა გლობალური ომის პარტიის ხელში. აქედან გამომდინარე ბიძინა ივანიშვილის პოზიცია, რომ შანტაჟის ქვეშ ის ვერავითარ შეხვედრას ვერ გამართავს. ეს არის მისი ძალიან მკაფიო პოზიცია. როგორც კი დასრულდება ეს შანტაჟი და დე-ფაქტო სანქციები, მაშინვე, რა თქმა უნდა, ნებისმიერი შეხვედრა შეიძლება შედგეს. მაგრამ დღეს ეს არის ბიძინა ივანიშვილის პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ასეთი შანტაჟი მუქარები, როგორც არ ჭრიდა ეს შანტაჟთან მუქარა 2022 წლის მარტიდან, როცა მას გაუყინეს თანხები უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, ასევე ვერ გაჭრეს მასზე ასეთი შანტაჟთან მუქარა ვერც ახლა. ანუ ვერავინ ვერ გადაადგმევინებს ბიძინა ივანიშვილს სახელმწიფო საწინააღმდეგო ნაბიჯებს ვერავითარი შანტაჟის და მუქარის პირობებში.
პარლამენტი დღეს მესამე მოსმენით უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტს მიიღებს. მესამე მოსმენის ფარგლებში დოკუმენტში მხოლოდ რედაქციული შინაარსის ცვლილებების შეტანა არის შესაძლებელი. უმრავლესობის განმარტებით მათი ოპონენტების პროტესტი გამჭვირვალობასთან დაკავშირებით იმაზე მიანიშნებს, რომ ისინი რაღაცას მალავენ. ოპოზიციის ნაწილი სესიაზე დასწრებას და საკუთარი პოზიციის დაფიქსირებას კიდევ ერთხელ აპირებს. მეორე ნაწილის პოზიცია კი ჯერჯერობით უცნობია. კანონ პროექტის საბოლოო დამტკიცების შემდეგ ხელმოსაწერად პრეზიდენტს გადაეცემა ცნობილია, რომ სალომე ზურაბიშვილი დოკუმენტს ვეტოს დაადებს. ჩვენი მტკიცე პოზიცია გვაქვს, ეს დაფიქსირებული გვაქვს პირველ მოსმენაზეც, მეორე მოსმენაზეც და ჩვენ ამას ყოველდღურად ვაფიქსირებთ, რომ ეს რუსული კანონი არის ანტიკონსტიტუციური, ანტისახელმწიფოებრივი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას გავაჟღერებთ პარლამენტში, პარლამენტს გარეთაც და ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ გაწეულ იქნას აღნიშნული კანონი. რადგან ეს კანონი ერთადერთი რამისთვის არის შემოგდებული ივანიშვილის მხრიდან, რუსული დავალება, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ დაპირისპირებას იწვევს მოსახლეობას. პოლიტიკური განცხადებები ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია სასესიო კვირის და ბუნებრივია ყველა ვეცდებით დააფიქსიროთ ჩვენი პოზიცია მიმდებარე მოვლენებზე, იმიტომ რომ ამ აგენტების კანონმა ფაქტობრივად უკიდურეს პოლარიზაცია შექმნა საზოგადოებაში და ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს და ეს პრობლემა ვერ მოგვარდება, თუ ქართული სისტემა აპირებს ამ კანონის ვითომ არაფერი მიღებას. ასე რომ მთავარი აქცენტი იქნება ბუნებრივი ამ კანონზე და იმ პრობლემებზე, რომელიც ასე ჩვენ ყველა აღმოჩნდა. როგორც წესი, აქ მხოლოდ რედაქციული შენიშვნა გამოაქვს ხოლმე კომიტეტზე, თუ არსებობდა რამე და ალბათ ამით შემოიფარგლება, თუ შეიძლება გარკვეული, ასე ვთქვათ, ობსტრუქცია მოაწყოს ამ დროს ოპოზიციამ. ისე რომ ამ ქვეყანაში გამჭვირვალია ყველა, ასე ვთქვათ, საჯარო ფინანსები. გამჭვირვალია მხოლოდ და მხოლოდ ეს ეგრეთ წოდებული NGO სექტორის, განსაკუთრებით პოლიტიზირებული NGO სექტორის ფული. ამიტომ გამომდინარე რაკიდან, ეს არის მნიშვნელოვანი კანონი დემოკრატიისათვის. უკვე მესამე დღეა პოლიტიკური განხილვის საგანია სალომე ზურაბიშვილის დაანონსებული მორიგი ვეტო. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პრეზიდენტის განცხადება, რომ ის გამოიყენებს ვეტოს, თუმცა სამოტივაციო წერილში შენიშვნების დაწერაზე უარს აცხადებს, შეცდომა და არასახელმწიფოებრივი მიდგომაა. პრეზიდენტის ბრიფინგიდან უმრავლესობა ყურადღებას კიდევ რამდენიმე პუნქტზე ამახვილებს, მათ შორის მხოლოდ პოლიციისადმი და არა აქციის მონაწილეებისადმი მიმართვაზე თავი აარიდონ ძალადობას. განსხვავებული პოზიცია აქვთ ოპოზიციას. ეს მომართველი გუნდის ოპონენტები სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებას მიესალმებიან. პრეზიდენტმა თავად ძალიან კაფიოდ თქვა და ცხადია, ეს არის პოზიცია, რომელსაც ვიზიარებთ. რუსული კანონი გაკეთილშობილებას, გარდაქმნას, გაუმჯობესებას არ ექვემდებარება. ამიტომ პრეზიდენტმა ცალსახად განაცხადა, რომ ის ხელისუფლებას არ შეყვება თამაში ამ კანონის გაკეთილშობილების თვალს. გადასხოფერების თამაში ეს კანონი უნდა იყოს უკან გაწეული. მას, ასე ვთქვათ, დაკარგული აქვს როგორც ბევრ საკითხში თავისი როგორც პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლება მოსილებები, როგორ გამოიხატება და როგორ რეალიზდება. ვეტო ეს არ არის, რომ არ მომწონს და გავაჩერე. მთელი ამ მათი კამპანიის მთავარი არსი რა არის? რომ არავით არ შემთხვევაში კანონის რაობაში, მის განხილვაში არ შევიდეთ, იმიტომ მაშინვე ნათლად ჩანს ხოლმე, რომ ეს მათი მოგონილი ლოზუნგი რუსულია, ქარწყლდება, იმიტომ რომ კანონი აბსოლუტურად ჰუმანურია. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის მოადგილემ ვედან პადელმა პრესკონფერენციაზე დასმული კითხვის საპასუხოდ კვლავ საქართველოში ინიცირებულ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონ პროექტზე ისაუბრა. საბოლოო გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობამ უნდა მიიღოს, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ასეთი კანონი არამხოლოდ არ შეესაბამება მათ მისწრაფებებს, არამედ შეესაბამება რეპრესიულ კანონმდებლობას. კითხვა პადელს ისევ ალექს რაუფოღლუმ დაუსვა ჟურნალისტმა, რომელიც ფარას რეესტრში რიცხება. მან იკითხა თბილისში მიმდინარე აქციებზე ამერიკის ორი მოქალაქეს დააკავების შესახებას, რაზეც სპიკერის მოადგილემ თქვა, რომ ინფორმაციას ფლობენ, მაგრამ დამატებითი კომენტარი არის სურვა. მოძრაობა ნაბიჯის წევრი ლუკა ჭოხონელიძე სტუდენტებს პარლამენტის ბლოკირებისკენ მოუწოდებს. აღნიშნული განცხადება ჭოხონელიძემ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონ პროექტის საწინააღმდეგო აქციაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. ასევე აქციის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა სტუდენტებს მიმართა, რომ გამართონ მსვლელობებიც. და მოგიწონოთ ყველა განსაკუთრებით სტუდენტებს, ყველა უნივერსიტეტის წარმომადგენელს. ასე რომ მინდა ყოველთვის მოგიწოდოთ ყველა უნივერსიტეტიდან
მიღამი დასრულდა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტის საწინააღმდეგო აქცია პარლამენტთან აქციის მონაწილეების გეგმებით პროტესტი რუსთაველის გამზირზე დილით 10 საათიდან განახლდება. დემონსტრაციას გუშინ უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები შეუერთდნენ, რომლებიც სხვადასხვა წერტილიდან მსვლელობით საკანონმდებლო ორგანოსთან შეიკრიბნენ. ახალგაზრდები ამბობენ, რომ პროტესტი არ შეწყდება, სანამ სადაო კანონ პროექტს უმრავლესობა უკან არ გაიწევს. Пирет რომ დილის 10 საათზე უკვე ვიყოთ აქ, მარში დავიწყოთ ჩვენ ყველა ჩვენი უნივერსიტეტებიდან, ну, რა თქმა უნდა, დიღომში რომელიც არის, ну, ფიზიკურად არ გამოვა და მოვიდეთ აქ და შევიკრიბოთ და დილიდან დაგავაპროტესტოთ ამ კანონის მიღება საბოლოო მესამე მოსმენით. გეგმა გვაქვს რომ კვლავ აქ ვიდგეთ, როგორც გუშინ, გუშინ წინ წინ ვიდექით, მასიურად ვაპირებთ რომ გამოვიდეთ კვლავ ხვალაც გარეთ და გავაპროტესტოთ არარუსულ კანონს. Უცხოური გამჭვირვალობის კანონ პროექტთან დაკავშირებით მიმდინარე აქციებს აფასებენ უმრავლესობაში. მმართველი გუნდის განმარტებით გარკვეული კითხვის ნიშნები ჩნდება, თუ რატომ იყვნენ პროცესში ჩართული უცხო ქვეყნის მოქალაქეები. ასევე განმარტავენ, რომ ოპოზიციის მიზანი აქციებზე მოეწყოს ისეთი პროვოკაციები, რასაც მოყვება დაპირისპირება. უმრავლესობაში ამბობენ, რომ თუ მოქალაქეები კანონს დაარღვევენ, მათ მიმართ გამოყენებული იქნება პროპორციული ძალა. ლოგიკური კითხვა ისმის, რასაკეთებდნენ ამ აქციაზე უცხოეთის მოქალაქეები, მათ შორის ორი ამერიკის შეერთებული შტატების და ერთი რუსეთის მოქალაქე იყო ჩართული. მე ვფიქრობ, რომ გამოძიება და ზოგადად ამ პროცესების მიმდინარეობა უფრო მეტ ნათელს მოხვენს, რას ემსახურებოდა ეს აქციები. ვხედავთ, რომ აქციების და იმ ლამაზი ფოტოების მიღმა რეალურად აქციებს აქვს ძალადობრივი ხასიათი. ამ აქციების მოტივი და ამ აქციების მიზანი იყო, რომ ყოფილიყო მსხვერპლი, რომელიც არაერთხელ დაუანონსებიათ, უბრალოდ სამართალდამცავების ნამდვილად ძალიან მაღალი დონის სტანდარტი იყო, რომ აქციებმა საკმაოდ მშვიდობიან გარემოში ჩაიარა. რა თქმა უნდა, რევოლუციის არანაირი რესურსი აღარ აქვს და არც ჰქონდა და არც აქვს, მაგრამ ნენელა რაც ოდნავ მაინც ჰქონდა, ისიც ეწურება. და რატო ეწურებათ? იმიტომ რომ მორალური მხარდაჭერა რაც კი ჰქონდათ, იმისი ნახევარიც აღარ გააჩნიათ, როცა გაიშიფრა მათი აი ამ აქციების ლიდერების სახე რეალურად. არავის არ ეგონოს, რომ იქ დაკავების მერე 1 საათში და 2 საათში გამოუშვებენ ან დინამდე გამოუშვებენ. ყველას მოუწევს მკაცრად აგოს პასუხი კანონის წინაშე. უკრაინაში ომი გრძელდება რამდენიმე ოლქში. საჰაერო განგაში ბალისტიკური იარაღისა და დრონების საფრთხის გამო ჩაერთო გავრცელდა ინფორმაცია კიევში დრონების წინააღმდეგ საჰაერო თავდაცვის მუშაობის შესახებაც. აფეთქებები დაფიქსირდა დნიპროში, დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებები. უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით ღამით თავდაცვის ძალებმა ხარკოვის მიმართულებით მტრის 13 თავდასხმა მოიგერიეს. გასული 24 საათის განმავლობაში ფრონტზე სულ 158 საბრძოლო შეტაკება განხორციელდა. კიევში ჩავიდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი, შეხვდება ოფიციალურ პირებს, მათ შორის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის. თეთრი სახლის მრჩეველმა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ჯეიკ სალივანმა განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინისთვის სამხედრო დახმარების ახალ პაკეტს ამზადებს. რაც შეეხება რუსეთს, პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა სერგეი შოიგუ რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივნად დანიშნა. ინფორმაციას რუსული მედია ავრცელებს. რუსეთის პრეზიდენტის პრეს მდივანის დიმიტრი პესკოვის თქმით, შოიგუ ასევე იქნება პრეზიდენტის მოადგილე სამხედრო სამრეწველო კომპლექსის კომისიაში. მანამდე ცნობილი გახდა, რომ პუტინმა თავდაცვის მინისტრის პოსტზე ფედერაციის საბჭოს ანდრეი ბელოუსოვის კანდიდატურა შესთავაზა. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. სხვა სიახლებს შეგიძლიათ გაიცნოთ ჩვენს ვებგვერდზე rustavi2.gb. განახლებული ინფორმაციით დაგიბრუნდებით არხზე.